წერილი ბებიას ჩურჩხელებთან. პირველად მრავალ მოკითხვას მოგახსენებთ. ჩემო საყვარელო, ფიქრიდან და გულიდან განუშორებელო, ბებიას ჩურჩხელებო. გიზურებთ გაზრდას, დასქელებას და თაფლებით დაშაქრებას. თუ ჩემს ამბავს იკითხავთ, მე არ ამიშავსრა, მაგრამ მოთქვენეთ ობოლითა მოწყენილი ვარ. მართალია შორს ახართ, მაგრამ არ ფიქროთ და მავიწყდით. პირიქით, მე და ჩემი დედოფალა თინია ყოველდღე თქვენ გიგონებთ. თქვენ მაგიერ ჩემს დედოფალას ჩხირებით ვაბერებ და იმ სულელსაც უხარია, მართლა ჩურჩხელა ჰქონია. როდესაც ქალაქისაკენ გამოვე მგზავრე, თქვენ ჯერ ისევ ძაფებზე ეკიდეთ და მზეზე თფებოდით. ოჰ, ნეტავი იმ დღეს, მე თქვენ ქვეშ ტაშ ფანდურას ვუვლიდი ხოლმე. ორ-სამს კბილებით ბოლოში ნიშანიც დაგადეთ, რომ ბებიას არაერიოთ და სხვაგან არა მოყოთ თავი. ახლაც თვალწინ მიდგია თქვენი სიმშვენიერე, საროს ტანი, ყურძნისა და თხილის მრგვალი მარცვლები, ძივებივით ერთმანეთზეა სხმული და მხრებით ერთმანეთზე მიხუტებული კაკლის ლეპანი. მე სკოლისაკენ გამოვეშურე, დაგტოვეთ ბებიას ანაბარა. ვინ იცის, რამდენჯერ მოგაფრინდათ ზედ გამსუნაგებული ნაცარა ქათამი. ვინ იცის, რამდენჯერ ჩაგკრათ თავისი გამწრეტებული ნისკარტი იმ წყეულმა. რა მექნა, თქვენც კარგად იცით ჩემო საყვარლებო, არც სკოლას დანებდებოდა თავი, მაგრამ იმედია, მალე ვნახავთ ერთმანეთს და გავიხარებთ. როგორც ბებია ჩემი იწერება, საზამთრო ტანი სამოსი კიდევ ჩაგიცვამთ. არ გამიცინეთ, მაგრამ თავს შემოკევლეთ. სქელ სადა ტკბილ თათარაში ამავლებულ ხართ, დამშვენებულ ხართ, დათაფლებულ ხართ და თეთრად შეპენტილ ხართ. ოი, თქვენ კი გენაცვლეთ მაგ თეთრ ქათიბებში, გიგონებთ და ტკბილებს სულ კაწკაწი გააქვთ. იმ საძაგელ თაგვებსაც ძლიერ უფრთხილდით. იმათთანა ჩურჩხელის ანავარი მტერიდონიაზე არ მოიწებნება. თუ ძლიერ შეკუჭულში არ ახართ, უეჭველად გამოგძებნიან ის სასიკვდილონ. თეთა რა უნდათ თქვენგან? თქვენ ხომ არავის რას უშავებთ? აწევ ხართ ერთმანეთზე, პარკ უწანაში და გძინავთ თქვენთვის. მაგრამ ფიქრი ნუ გაქვთ, ერთი ბებიას ხუთს გარშემო რკინა არტყია, მეორეც ის მე რომ აქეთ მოვდიოდი, ჩვენს მელანია კატას ყველა ვაჭამე და დავავალე, ყური ექვდა თქვენთვის. მაშ გენაცვად, აბა ისე უპატიოდ ხომ არ გაგიშვებდით? მაინც და მაინც მან დაურობას რომ გამოეცალოთ, ისასჯობია. ეს თავი არ სტკივაო. მეორე წის ვიცი თქვენი გულის ამბავ, მოგწყინდებოდათ ბებიას სკივრში წილი და ჩემი ნახვაც ძლიერ მოგინდებოდათ. ამიტომ კარგს იზამთ ახალ წელიწადს ქალაქში ჩამოისეირნოთ თქვენს თამრიკელასთან. მგზავრობა მაინც და მაინც ძნელი არ არის, თვითონ ბებია დაგეხმარებათ. ვიცი აგრეთვე, მარტო არ მოგიხდებათ მგზავრობა, ჩემი კარგი ბებუცი მეზობლებსაც გამოგაყოლებს. ვაშს, პროწეულს, ჩირს და ვინ იცის კიდევ რას არა. რა არ მოიპოვება ბებიას საკუჭდავაში? ო, იმას მოგახსენებდით, მგზავრობა ძნელი არ არის მეთქი და ქალაქის ნახვაც არ გაწყენთ. გაიცადეთ რა ამბავი აქადა. გაკვეთილები, მე
დედოფალმა. ერთად ვისწავლოთ. მაგრამ ერთ რამეს მაინც კიდევ გირჩევთ. ჩემს ძამიას ვანოს არ ჩაუვარდეთ ხელში. მის ჩურჩხელებსაც შორს მოერიდეთ და შიგ არ აერიოთ. თორემ ერთ ყოფას დაგაწევთ. ხომ იცით მისი შარიანი თავის ამბავი? თქვი ასეთებო, თქვი ისეთებო. ჩემი ჩურჩხელებისთვის გვერდით გიტკენიათ. თაფრი ჩამოგიყრევინებიათო. და კბილებისაკენ გაგაქანებს. ფებიასაც წერ. თქვენთვის ცალკე პარკი შეგეროს და ზედ დააწეროს ჩემი სახელი. რაღა ბევრი გავაგრძელო. აგრემც გაგრძელებულ ხარდ და გაზრდილ ხარდ. იმედია მალე ვნახავთ ერთმანეთს.